ეკრანს მიუნდეთ და საბეჭდი. ეს არის ნაწილი, სადაც აყენია ძველი სტადიონი. ყავს 180 ვატს. ეხლა შევდივარ ნაწილში, რომელშიც აყენია LED-ი. აი, ეს არის LED. ყავს 50 ვატს. პრაქტიკულად აღარ ჭირდება შუქი, შუქები გამართულია. ახლა ისევ შევედით ნატრიუმში, სადაც აყენია სოდიუმი. ახლა დავკრუდავ და აქეთ გამოვიყვებით მეორე მხარეს. შუქები არ მინდა. დავაპატეთ. აი, მოვდივარ ისევ სოდიუმის მხარეს. სოდიუმის მხარეა. და აი დაიწყო LED-ის მხარე. ძავს სამჯერ უფრო ნაკლებს. აი ისევ შევედით სოდიუმში.